1949 წლის 8 აპრილს დავით კაკაბაძემ წერილი მისწერა სტალინს. Მე მხატვარი ვარ, ვარ 60 წლის. Სამსახური არ მაქვს და ბოლო 6 თვეა უკიდურესად მძიმე მატერიალურ მდგომარეობაში ვარ. Მყავს 4-ხსულიანი ოჯახი, მათ შორის 2 მცირეწლოვანი შვილი. გთხოვთ დამეხმაროთ ნებისმიერი სახის სამსახურით უზრუნველყოფისთვის. Მისი წერილი პასუხგაუცემელი დარჩა. Პარიზიდან ჩამოსულ თანამედროვე ხელოვანს პარტია არ წყალობდა. Паризамде იყო იმერეთი და მისი საყვარელი ბავშვობის სოფელი. 1899 წლის დეკემბერს იმერეთის სოფელ კუხში, მაცხვარიშის პატარა სამრეკლო ეკლესიაში მონათლეს შვილი, სახელად დავითი. Დაიბადა იმავე წლის 20 აგვისტოს გლეხის ნესტორ კაკაბაძისა და მისი მეუღლის ედუკა სანოძის ოჯახში. Давитис ინტერესი ხელოვნებისადმი სწორედ მშობლიური, გასაოცარი მთიანი პეიზაჟებიდან ტკბობით იწყება. 1900 წელს 11 წლის დათიკო, როგორც მას ოჯახში ეძახდნენ, იწყებს სწავლას ქუთაისის კლასიკურ გიმნაზიაში. ხატვას, ხაზვას და კალიგრაფიას გიმნაზიაში ასწავლიდა ცნობილი კომპოზიტორის, მელიტონ ბალანჩივაძის ძმა, ვასილ ბალანჩივაძე. Მან ყურადღება გაამახვილა ახალგაზრდა დავითის მხატვრულ მიდრეკილებებზე და ყველა ღონეს ხმარობდა ხელოვნებისადმი სიყვარულის გასაძლიერებლად. Ეს არის სწორედ მისი მხატვრული გზის დასაწყისი. Ამ გზამ დავით კაკაბაძე სანქტ-პეტერბურგში წაიყვანა, რომელიც იმ დროისთვის რუსეთის იმპერიის მხატვრული ცხოვრების ცენტრი იყო. Სწავლობდა საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს პეტერბურგის უნივერსიტეტში, რომელიც დაამთავრა 1916 წელს. Სწორედ იქეზიარა მომავალი მხატვარი მოდერნიზმს და თანამედროვე რუსულ და ევროპულ ხელოვნებას, რომელიც მისი გზამკვლევია შემოქმედებაში. Ყოველივე აქტუალურით გატაცებამ ახალგაზრდა მხატვარი თავის თანამოაზრე მეგობრებთან, ლადო გუდიაშვილთან, ელენე ახვლედიანთან და შალვა ქიქოძესთან ერთად 1919 წელს პარიზში ჩაიყვანა დასავლური ხელოვნების უახლესი მიღწევების შესასწავლად. Амнабиджма титул матганзе индивидуалурат имокмеда. Имис гамо ро мати стилистури мизнеби განსხვავებული იყო, матзе იმ დროს გავრცელებულმა სხვადასხვა ავანგარდმა გავლენა მოახდინა. Икнеба ეს რუსული ავანგარდის კონსტრუქციიზმი თუ კუბიზმი, ეს სტილები შერწყმულია ქართულ გავლენებთან, რამაც შექმნა ხელოვნება, რომელიც სალსახად მათი იყო. Საქართველოს ევროპასთან კავშირისა და კუთვნილების საკითხი დავით კაკაბაძის შემოქმედებაში ყოველთვის წინაპლანზე იყო. 1927 წელს კაკაბაძე ბრუნდება უკვე საბჭოთა თბილისში. Ამავდროულად ის წერს წიგნს ხელოვნება და სივრცე, პირველი ქართულ ენაზე დაწერილი ნამუშევარი ხელოვნების თეორიაზე. მეცნიერებისა და ტექნოლოგიების, ისევე როგორც ხელოვნებისადმი მისი დიდი ინტერესით, ის ყოველთვის დარჩება როგორც მეოცე საუკუნის დასაწყისის რენესანსის ადამიანი. იმ დებულების ჭეშმარიტი განსახიერება, რომელიც ყველა ჩვენგანისთვის აქ საქართველოში ძალიან კარგად არის ცნობილი. Მე ვარ ქართველი, მაშასადამე ვარ ევროპელი. დავით კაკაბაძე მიუღებელი იყო რკინის ფარდის მიღმა მყოფი პარტიისთვის. Ის იზოლირებულად ცხოვრობდა, თითქოს კეთროვანი ყოფილიყოს. იხსენებს მისი მეუღლე. დავით კაკაბაძე იძულებული გახდა დაეტოვებინა სახლი და ბორჯომის ქუჩაზე მეუღლის მშობლების სახლში გადასულიყო. დავითის ერთადერთი ნუგეში მისი ოჯახი და შვილები იყო. დავით კაკაბაძე 1942 წლის 10 მაისს გარდაიცვალა.